თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე ჩემი თავის ნამდვილად მშურს ისეთი ხედი მაქვს და ისეთ გარემოში ვარ. ამ ცოტას ვიმყოფები თვარა ვაინის ვენახში, სადაც უკვე სადაც აწარმოებენ ღვინოს. მე მოგიყვებით როგორ შეიძლება რომ დამზადდეს ზვინო, რა სახეობები, რა ყურძნის სახეობები უნდა გამოიყენონ ამისთვის და როგორ ხდება ზოგადად ეს პროცესი. თურმე მე არ ვიცოდი პირადად მნიშვნელობა აქვს, რატომ არის თქვათ დახრილ ფერდობზე გაშენებული ყურძენიც. უფრო ვრცლად ღვინოს შესახებ გიორგი თვარაძე, თვარა ვაინის დამფუძნებელი, გაგვესაუბრება დილამშვიდობისა გიორგი. პირველ რიგში მაყურებელს რომ მოუყვეთ, ჩვენ ვართ ახლა შენს ვენახში, შენი და შენი ოჯახის მიერ გაშენებულ ვენახში. რომელი ყურძნის ჯიშების გამზადდება თქვენი ღვინო თვარა ვაინი? ჩვენ ჩამოსხმული გვაქვს თეთრი მშრალი ღვინო, ცოლიკაუში და რაჭული თეთრას კუპაში. თან ავიციოთ ცოლიკაუში და რაჭული თეთრას კუპაჟი. Ну აქ გაშენებული არის ამ ვენახში როგორც ცოლიკაური და რაჭული თეთრა, ასევე ალექსანდროული და მოჯურეთული, რომლისგანაც მზადდება ხვანჭკარა. იახ, თქვენ როგორც ვიცი, განსხვავებული ტექნოლოგიაც გაქვთ, ხო? ღვინის ევროპული და რაჭული ტრადიციებს შეუხამე, ხო? აი თავიდანვე სურვილი მქონდა მაგის, რომ ღვინოს როდესაც ჩამოვასხავდი, რაღაცნაირად განსხვავებული ყოფილიყო და განსხვავებულობა მდგომარეობს იმაში, რომ თავიდანვე ვცდილობდი, რომ რაღაცნაირად ევროპული ტექნოლოგიები შემეზავებინა რაჭული ტრადიციული ტექნოლოგიებისთვის. და ნუ შესაბამისად რაღაც ჩემებური ღვინო, როგორიც ვთვლი, რომ ძალიან კარგი არის და ხავერდოვანი გემო აქვს, ძალიან. ხო, დავაგემოვნოთ, ხო? დავაგემოვნოთ. აი, რა საინტერესო არის, როგორ შეიძლება შეახამო ევროპული ტრადიცია და რაჭული ტრადიცია ერთმანეთში? აი, რა არის მათ შორის სხვაობა და რა ერთიანებს მათ? სხვაობა არის ძირითადად დაყენების ტექნოლოგიაში. ესე იგი, ღვინოს როდესაც, ყურძენს როდესაც წურავთ, დიდხანს, ანუ რაჭული ტექნოლოგიისთვის დამახასიათებელი არის დიდხანს გაჩერება დადუღების პროცესში კლერტთან ერთად. ევროპულის შემთხვევაში ყენდება შუმად, არ ჩერდება კლერტთან ერთად და შესაბამისად განსხვავებული გემო აქვს, განსხვავებული არომატები, ამათ შორის ანუ განსხვავება არის დიდი რა. და ვეცადე რომ ამისთვის რაჭული ტექნოლოგიისთვის დამახასიათებელი უპირატესობები რაც იყო და ევროპულისთვის ორივე ერთად რაღაცნაირად შემეზავებინა ჩემ მიერ ჩამოსმულ ღვინოში. აი, ეს არის თეთრი მშრალი ღვინო, ხო? ეს არის რომელი ყურძნისგან არის? ცოლიკაურის და რაჭული თეთრას კუპაჟი არის. ძალიან კარგი არომატი აქვს, როგორც მე თვითონ ღვინოებში დიდად ვერ დავიკვეხნი, მაგრამ როგორც მოყვარული ნამდვილად სასიამოვნო არომატი აქვს ამ ღვინოს. აღნიშნეს რომ ცოლიკაუში და რაჭული თეთრას კუპაჟი როდესაც გადავწყვეტ ერთად გამეკეთებინა, ესეც იყო ერთგვარი იმის სურვილი რომ ყოფილიყო განსხვავებული, იმიტომ რომ მსგავსი კუპაჟი ძალიან იშვიათად გვხვდება. ძირითადად არის ცოლიკაურის და ციცქას კუპაჟი და რაჭული თეთრას ხშირად მარტო ანუ შეუზავებლად სხვა ღვინოსთან შეუზავებლად გვხვდებით. ამათი კუპაჟი ძალიან მომეწონა, ესეც პირველად გავსინჯე. და ვიფიქრე რომ ნუ არისო დღევანდელ ბაზარზე ამ ღვინოების კუპაჟი და მინდოდა რომ გამიურცელებინა და სხვებსაც გაესინჯათ. ხო, ნუ ესეთი. მოდი ჩვენ კიდევ შეგვიძლია ავხსნათ მაყურებელს კახეთში, როდესაც ჩვენ მივდივართ, ხედავთ რომ ვაკეზე არის გაშენებული ვენახი, ხოლო რაჭაში, როგორც კი რაჭის მხარეში, როცა ჩამოხვალთ და აკვირდებით, აუცილებლად შეამჩნევთ რომ დახრილ ფერდობზე არის ყურძენი გაშენებული. და რატო არის ეს ძირითადად, რატო ხდება? Ну, рельефიდან გამომდინარეც არის და სხვა ფაქტორიც არის ის, რომ კახეთში, როგორც ვთქვით, უფრო ნაკლებად არის წვიმა და ტენის შენარჩუნება მეტად ჭირდება ნიადაგს. შესაბამისად, როდესაც ვენახი არის გაშენებული სწორ მდელოზე, აქ ტენის შენარჩუნება უფრო ადვილად ხდება. ხო, რაჭაში იმდენად არ ჭირდება ამდენი ტენის შენარჩუნება და წვიმის შედეგად ეს წყალი ქვემოთ ჩადის და ბაზის ძირში აღარ ჩერდება დიდხანს. ასევე რიონიც ასრულებს, ხო, თავის ფუნქციას, როგორც მითხარით, რომ ბაქტერიებისგან ასუფთავებს ეს ჰავა, ხო? განიავებას უწყობს ხელს, შესაბამისად, როდესაც კარგად ნიავდება ვენახი, ბაქტერიები და სხვადასხვა დაავადებები აღარ ვრცელდება ვენახში. Ну, ახლოს არის ჩვენ ვენახთან რიონი და შესაბამისად კარგად ხდება ამის აირიზაცია, განიავება კარგად ხდება და
Но было переехать на Залиан, что не урадмитись. Что есть там конц, а гулидат, даром я сюда качали. Что есть там Залиан, что сам... Мера, паучили вот, что мы видим, нам лобиан спирадат. Залиан, как вы хардеба, даром я тоже понял. Аутсиле блат, нам дулат самот хеши мохти, нам дулат харвело ди месет каремос. Георгис, диди мадлоба. Первый рикшим из твоих ромам задепт дать армоб, садать армоб, тукан, сад мим динарб сам гунить армоб, баса картолос кала кепши. Ам гунис, ам чен, ам чен вот армоб, чен саудже хоте писмаранши. Гаурцелба упросто рад. Гаурцелба сракуя рач ашидзит, ан солик ану. Логур та гунишь не скуп ажи, вар хоте бахши, да талиен шуета хоте ба, рач ультетра, рач исмаш табит, солик аури рач исимерет исмаш табит, зирта да саулет солик ау. Если ты гуакс рулиро, давай гемоно, ты не гуино, а у тебя был тунда уэст, умрот, ты не гуакс рачас. Аксани Шнауя, если ты гуакс ромарис, хуанчка рас микрозона, соретамитом, залиан, если ты гамурча ули, гуино, шекутеба там хареши, мегем шидобебит, мадлобаро и гауч чентанертат. Карги, я сам... Мадлобаро, я сам... Дагем шидобебит, чентанертат. Дагем шидобебит, чентанертат.